გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი შელია, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. დღეს ვისაუბრებთ ამერიკული კომპანია Jifu's ფუნქციურ პროდუქტზე Liv. ეს არის უნივერსალური მრავალმხრივი მოქმედების პროდუქტი, რომლის მიზანია ადამიანის ორგანიზმი გაჯანსაღდეს ბუნებრივი რესურსების გამოყენებით. შემადგენლობა არის ძალიან მდიდარი. იქ შედის 10 სუპერხილი, ისეთი როგორც არის ლურჯი მოცვი, გოჯიბერი, ალოე ვერა, როწეული ასაი და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი დაგვირგვინებული არის რესვერატროლითა და გლუტათიონით, რაც განსაკუთრებულ ფუნქციებს ანიჭებს ამ პროდუქტს. ლივი თავისი ეფექტურობით, როგორც გითხარით, არის მრავალმხრივი მოქმედების პროდუქტი. აქ მუშაობს როგორც შემადგენლობა, ისე ფორმულა, ისე ტექნოლოგია და მას აქვს ანტიოქსიდანტური ეფექტი, მას აქვს აღდგენითი პროცესების ხელშეწყობის ეფექტი, მას აქვს აგრეთვე, რაც მნიშვნელოვანია, დეზინტოქსიკაციის ფუნქცია და ძალიან კარგი არის იმუნიტეტისთვის. თუ ავიღებთ უკვე სისტემების მხრივ, ძალიან სასარგებლოა პროდუქტი Liv გულსიზარდთა სისტემისთვის და ეს იქნება როგორც პროფილაქტიკა, ისე როცა ადამიანს აწუხებს გულსიზარდთა სისტემის სხვადასხვა დაავადება და ბევრი თვალსაზრისით უმჯობესდება პარამეტრები. ეს არის კუჭნაწლავი, როდესაც უკეთესი ხდება საკვების მონელება, კუჭნაწლავის ფუნქციონირება. არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანია ეს პროდუქტი ღვიძლისთვის, ხდება ღვიძლის როგორც სტრუქტურის, ისე ფუნქციის აღდგენა და ღვიძლის მრავალმხრივი ასეულობით ფუნქცია გაცილებით უკეთესად ხორციელდება. ეს პროდუქტი ძალიან ეფექტური, მნიშვნელოვანი და აუცილებელია ნერვული სისტემისთვის, იმიტომ რომ ხდება ნერვული სისტემის ფუნქციების გაუმჯობესება, ნერვული ქსოვილის უკეთესი კვება და აღდგენითი პროცესების ხელშეწყობა. აგრეთვე ეს პროდუქტი ხელს უწყობს სახსრების მდგომარეობას და ამ მხრივ შედეგები არის სწორედ ძალიან ესეთი საიმედო და სასიამოვნო და ეს არის პროდუქტი, რომელიც მნიშვნელოვანია შაქრიანი დიაბეტის დროს, როდესაც ხდება შაქრიანი დიაბეტის მქონე ორგანიზმში, რამდენიმე მიმართულებით გაუმჯობესება იქნება ეს ინსულინისადმი მგრძნობელობა, იქნება ეს აღდგენითი პროცესების ხელშეწყობა, რაც დაზიანებულია დიაბეტის დროს, იქნება ეს მავნე მეტაბოლიტების გამოდევნა ორგანიზმიდან, შაქრის დონის დარეგულირებაზე ხელშეწყობა და ასე შემდეგ. ამ პროდუქტის მიღება ხელს უწყობს სისქლის სურათის გაუმჯობესებას, იქნება ეს ლიპიდური ცვლა, ანუ ქოლესტერინის ცვლა თუ შედედების ფუნქციები და თვითონ ქსოვილოვანი სუნთქვა, მათ შორის სისხლიდან ჟანგბადის შეთვისების ძალიან მაღალი დონე. მთლიანობაში ეს პროდუქტი არის ისეთი უნივერსალური, რომ პრაქტიკულად ყველამ შეიძლება მიიღოს და მათ შორის ბავშვებმაც. ერთი ორი წუბიკი დღეში სავსებით საკმარისია, როგორც პროფილაქტიკური, ისე გამაჯანსაღებელი მოქმედებისთვის და უფრო მეტი ინფორმაციისთვის ჩვენ გვექნება სხვა ჩანაწერები, სადაც ვისაუბრებთ ამ არაჩვეულებრივად ეფექტური პროდუქტის შესახებ.